ვირჩევთ შოკოლადებს, მიყვარს ძალიან და წავიდა ნესტლე. მეხუთეზე. მაინტერესებს როგორი იქნება და ძალიან მინდა რომ ამ ვიდეოს ჰქონდეს ბევრი ლაიქები და ბევრი კომენტარები. არ ვიცი, ლინთი კარგია, მაგრამ არ გამისინჯავს ეს, არ ვიცი მეექვსეზე იყოს. ესეც არ გამისინჯავს, არც საქართველოში არ მინახია, ამიტომ მეათეზე არ ვიცი, თან თეთრი შიგთავსი აქვს, მე არ მიყვარს. Nestle როგორია Jungle? არ ვიცი, არც ეს არ გამისინჯავს, Nestle მიყვარს, მეშვიდეზე იყოს, მარტო მაგის გამო. Kinder-ი მიყვარს და ეგეთი რაღაცა შარიკებით მიყვარს, მეოთხეზე იყოს. შემდეგ ექსტრა ფინ, არ ვიცი როგორია, Nestle მიყვარს, მაგრამ ეს არ ვიცი როგორია, კაი, მერვეზე იყოს, არ ვიცი აზრზე არა ვარ. პირველიდან მესამემდე დარჩა და მეცხრე. ეს იყოს მესამეზე, მოდით გავრისკოთ. ეხლა რა გავაკეთო? ესეც არ გამისინჯავს. არ ვიცი, იმდენი დასახელებაა, რომ შეიძლება საქართველოში არც არის და ან შეიძლება არის, მაგრამ მე არ ვიცი, არც ეს არ ვიცი რა არის, მაგრამ თითქოს და თეთრი შოკოლადია, თეთრი არ მიყვარს, მაგრამ სხვა ადგილი აღარ მაქვს მეორეზე იყოს. ვაუ, შავი მილკა მიყვარს ძალიან, პირველზე იყოს. მილკა მართლა ძალიან მიყვარს და მით უმეტესად შავი. კიდევ კარგი თეთრი არ შემხვდა, ყველა მიცის უკვე მე მგონი რომ თეთრი შოკოლადი არ მიყვარს. ასე რომ ძალიან მომეწონა. ბევრი ლაიქები, კომენტარებში მეგობრებო, ბევრი სტიკერები ქვია თუ საჩუქრები ქვია, მოკლედ რა ვიცი. და რა თქმა უნდა გამიზიარე 500 ლაიქი თუ იქნება მეორე ნაწილი აუცილებლად, ასე რომ აბა შენ იცი, ბევრი ლაიქები და კომენტარები. პაკა!